კერძოი პოთეკართა მიმართ დავალიანების მქონე პირები მთავრობას დახმარებას თხოვენ. უფლებადამცველთა გაერთიანების ორგანიზებით მოწყობილ აქციაზე, რომელიც მთავრობის კანცელარიასთან გაიმართა, აქციის მონაწილეებმა ბიჭნაევანიშვილს მიმართეს მათი განცხადებით. კოალიციამ წინა საარჩევნო დაპირება ამდრომდე არ შეასრულა, რის გამოც ათასობით ოჯახი საცხოვრებლის გარეშე რჩება. აქციის მონაწილეების განცხადებით, მათი პრობლემის მოგვარება მთავრობის კეთილნებაზეა დამოკიდებული. აქციის მონაწილეების სახელმწიფო დაბალ პროცენტიანი შესხებისა და გრძელვადიანი კრედიტების გაცემის გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ბატონი ბიზინა ივანიშვილი არ არის საქმის ყურში ამ საქმესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რამდენიმე კვირის წინ, როდესაც იყო მოსახლეობის შეყვედრა, მას ჰქონდა ინფორმაცია, თითქოს ეს ხალხი ბინებს და რაღაც ფულს ითხოვდა. აქ შეიძლება ამ პრობლემის გადაჭრა მოხდეს გრძელვადიანი სესხებით დაბალ პროცენტში. ამითი კერძო იპოტეკარებიც იქნება გასტუმრებული და ეს ხალხიც მოახდეს შემდგომ აი ამ თანხების დაბრუნებას სახელმწიფოსათვის. როცა ამ დაპირებას იძლეოდა, ყველა ამას იძახეს, რომ მაშინ ნუ იტყოდა ასეთ ცუდ დაპირებას და თან მართალი ადამიანი და ჩვენ ვენდეთ. ჩვენ ყველა თავები გავწერეთ იმის გულისათვის, რომ მოსულიყო ეს პატრიოტიზმი და ამ საქმის აღსრულებლები და ჩვენ ახლა ვიცხოთ, რომ როგორმე შეჩერდეს გამოსახლება, გადაისინჯოს ის საქმეები, რომელიც არის არაწესიერად გაკეთებული, ნახევარფაში ასახლებენ მოსახლეობას და არის ხალხი ქუჩაში და ჯერ აი მარშრუტების ისიც იყო აქციები და ისინი. რა დროს იმაზეა ლაპარაკი, როდესაც რომ ადამიანს სახს ართმევენ, ხო? სადაც მიდიოდ გველაპარაკებიან ძველი კანონები, ძალიან კარგი კანონებიაო. თუ კარგი კანონები იყო, რისთვის მოიყვანეთ ახალი ხელისუფლება? მე ვერ გავიგე. ძველი კანონები ისედაც იყო. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. მესაკუთრები აკეთებენ ყველაფერს იმას, რომ მუსახლკაროდ დაგვტოვონ. და ჩვენ უმეტესობა ერთი ბევრჯერ მითქვია, ვართ სოციალურად დაუცველები. და არ ვიცი, რას ფიქრობს ეს მთავრობა, ჩვენთვის უცნობია. ქუჩაში გვიპირებენ დატოვებას თუ რა? ალბათ ჩაივლის ეს 4 წელი, მოვა კიდე ახალი არჩევნები და ჩვენ უკვე გვეცოდინება, ვის მიცეთ ხმას და როგორ მოვიქცეთ.